უსომოდ დიდი მოწონება დაიმსახურა ჩვენმა სპექტაკლმა. იმ ხელა სითბოდა სიყვარული ვიგრძენით თვითონ მაყურებლისგან, რომ აი არ ვიცი რა და ამისთვის დიდი მადლობა თვითონ დას, თვითონ იმ თეატრის წარმომადგენელს, ჟიურის. ქართულად წარმოადგინეთ ეს სპექტაკლი და აბსოლუტურად ყველანაირად გაიგეს, მიიღეს და ისეთი ემოციით და ისეთი სიყვარულით ღებულობდნენ ამ იმას, რომ მე მგონი გაუგებარი არაფერი არ იყო მაყურებლისთვის. დიდი გამოცდილება მივიღეთ მათ შორის, აუცილებლად გასათვალისწინებელი. ბევრი კარგი რჩევაც მივიღეთ. გეგმავთ ერთ პრემიერას და ამას საიდუმლოდ დავტოვებთ, თუ რას შევთავაზებთ ჩვენს მაყურებელს და მზად ვართ ახალი შემართებით, ახალი გეგმებით, ახალი მიზნებით. მოკლედ ძალიან ძალიან ბევრი სიურპრიზი ელოდება ახალციხის თოჯინების ერთგულ მაყურებელს. კი.